ალასანიას გუნდის წევრი მეოცნებე დეპუტატი გია ცაგარეიშვილი 27 მაისის მიტინგის დროს პრეზიდენტის მისამართით გინების ფაქტს მედიისთვის მიცემულ ინტერვიუში უარყოფს და აცხადებს, რომ კადრები დამონტაჟებულია. 27 მაისს მეოცნებეების მიტინგზე ის კადრები, სადაც გია ცაგარეიშვილი პრეზიდენტს აგინებს, რეალ ტივის კამერამ გადაიღო. იმისათვის, რომ ყველანაირი ეწვი დაიფანტოს, ჩვენ პირდაპირ ეთერში დაუმონტაჟებელ მასალას კიდევ ერთხელ გთავაზობთ. ამას შუქებზე ამბავი მიტინგები, სააკაშვილის მედალი. რეალ ტივის არ გაუმარჯოს. დანარჩენ საქართველოს რეალ ტივის გარეშე საქართველოს რეალ ტივის არა ეს კაი გოგოა ზურა. გაუმარჯოს ადამიანებს კი. ადამიანი. გია ცაგარეიშვილს რეალ ტივის კამერა სავარაუდოდ მეცხრე არხის კამერაში აერია და მილიარდერისთვის თავის მოწონება პრეზიდენტის გინებით გადაწყვიტა. ტელეკომპანია რეალ ტივი იტოვებს უფლებას იმ შემთხვევაში, თუ ცაგარეიშვილი მასალის გაყალბებაში დაგვადანაშაულებს, ტელეკომპანიამ ვიდეო მასალა მტკიცებულების სახით სასამართლოში წარადგინოს.